მარნეულის მუნიციპალიტეტში საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით ქალაქ მარნეულის კულტურის ცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე მოეწყო სამშობლოს დასაცავად ომში დაღუპული გმირების ფოტო გამოფენა, ასევე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ჩვენება. გარდა ამისა, გამოფენილ იქნა კონკურსის „აღბეჭდე შენი მარნეული“ მონაწილეთა ფოტოები, სადაც მოხდა გამარჯვებულის გამოვლენა და დაჯილდოება. ღონისძიების ფარგლებში ლოზუნგით „გაამწვანე მარნეული“ მოეწყო ყვავილებისა და ნერგების გამოფენა გაყიდვა. გაიმართა ბავშვთა უფასო გასართობი ღონისძიებებიც, როგორიცაა საბავშვო ატრაქციონები, ანიმატორების სახის მოხატვა, სხვადასხვა თამაშები და შეჯიბრები. მოეწყო სპორტული ასპარეზობები ქართულ ჭიდაობასა და მკლავჭიდში. ღონისძიება გალა კონცერტით დასრულდა, რომელშიც მონაწილეობას იღებდა ფოლკლორული ჯგუფი „ბანი“, მარნეულის კულტურის ცენტრის შემოქმედებითი კოლექტივები, ინდივიდუალური შემსრულებლები და საჯარო სკოლის მოსწავლეები. Thank you.
ყველას გილოცავთ ამ დიდერონულ დღესასწაულს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, ეს არის ჩვენი დიდი ისტორია, ჩვენი დიდი მონაპოვარი. ყველას, ვისაც უყვარს საქართველო, ვინც ემსახურება საქართველოს, გულოცავ და ვუსურებ მეტნიერებას, ნისლას, ჯანმრთელობას და რაც მთავარია, ერთიან ძლიერ საქართველოში ცხოვრებას. ჩვენ ვიხსენებთ ჩვენს ისტორიას, ჩვენს გმირებს და უგვეხსომება ჩვენი გმირები, ვინც თავი დასდო და შესწირა თავი საქართველოს დამოუკიდებლობას, ერთიანობას და ძლიერებას, მაშინ ჩვენ ერთსაც არ ექნება დასასრული და ჩვენიერი იქნება მარადიული, რით საქართველო იქნება მარადიული. მერთმა მრავალს დაგასწროთ და გვანახოს ერთიანი ძლიერი და მკვიდრი საქართველო. რა თქმა უნდა, მე დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, ძალიან კარგი ზეიმია მარნეულის რაიონში. მე და მივლოცო ყველა მარნეულეს და მთლიანად საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. მოგესწრებათ, რომ საქართველოში 1918 წელს პირველად გამოცხადა დამოუკიდებლობა. მიუხედავად რომ ჩვენ სულ 3 წელი ვიყავით დამოუკიდებლობი, მაგრამ ის ნაპერწკალი, რომელიც მაშინ ჩაიდო, შემდეგ გაღვივდა და უკვე 24 წელია უკვე დამოუკიდებლობა ზეიმობ ჩვენ და ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს ჩვენთვის და მე და კიდევ ერთხელ ყველა მარნეულეს მთლიან საქართველოს მიულოცო. მე და ვუსურვო, რომ იცხოვრონ ძლიერ დემოკრატიულ თავისუფალ საქართველოს, სამართლიან საქართველოში და ერთად დავდგეთ და ერთად ვაშენოთ ჩვენი ქვეყანა, ჩვენი მარნეული და მარნეული თვითონ და მთლიან საქართველოს. სრულიად საქართველოს ულოცავ ამ ლამაზ დღესასწაულს. უკვე 24 წელი გავიდა მაგის მერე, რაც ჩვენმა ქვეყანა დაიბრუნა დამოუკიდებლობა და საქართველოს მოქალაქე, თითოეული მოქალაქის ვალია, რომ შევინარჩუნოთ ის უდიდესი მონაპოვარი, რაც ჩვენამდე მოვიდა. ისურვებ ყველა ჯანმრთელობას, ბედნიერებას და გამწლიანებულ და გაძლიერებულ ქვეყანაში გვეცხოვროთ უახლოეს მომავალში. ნამდვილად ყველა ქართველოს, მთლიან საქართველოს მოსახლეობას მიულოცავ დღევანდელ დღეს. ძალიან კარგია, აღსანიშნავია ჩვენი ანსამბლი ვერიას გამოსვლა, ჩვენი ბავშვები. ძალიან კარგია, რომ ახალგაზრდა ჩართულია ასეთ მუნიციპალიტეტში. რა თქმა უნდა, მხოლოდ სიტყვები არ არის საკმარისი და ნამდვილად გაერთიანებული გვენახოს ჩვენი საქართველო.